გამარჯობათ, მე ვარ გიორგი, მინდა მოგიყვეთ ძველი ანეკდოტი არის. ძველი ანეკდოტია თუ ნამდვილი ამბავი, მე მგონი ანეკდოტია. ანუ რა ხდება ახლა? ერთი კაცი რეკავს სახანძროში. ხო და ეუბნება რომ ბაზარშიო, ცეცხლო კიდია ბაზარსო. ხო და მოვა პოლიცია, მოვა სახანძრო და მოვარდებიან ახლა და უყურებენ ამ ბაზარს, შევლიან შიგნით, დაათვალიერებენ, არც არაფერი, არც კვამლი, არც ცეცხლი, არაფერი და გაარკვევენ ახლა ვინც დარეკა ახლა და დეიჭერენ და ეუბნებიან, რატომ მოგვატყვეო რა ის ბაზარში ცეცხლი არისო? რა არ არისო ის ფასები მაინც არ იკითხეთო, პროდუქტის ფასები, ცეცხლი უკიდია აბა რა არისო? ხო ზუსტად ეს ანეკდოტი გამახსენდა ბაზარში რო შევედი და იქ რაღაც ფასები და რა ძალიან გაძვილა მოკლედ ყველაფერი.